Terrorista da mkhardamjerebis dapatimrebebis fonze kartuli otsneba khvalindeli artsiistvis emzadeba. Koalitsiis liderebi Boris Soplebshi mteli dghis ganmalobashi khtebodren adrilobruobs da artsiaze epatijebodren mati tkmit. Mosakhlobashi Molodini sakmaud didia da amastan Qaraletis incidentis shemdeg shishis partori dazleulia, tumtsa tavat mosakhloba ambobs rom gorshi shishis partori jer kidev sakmaud magalia. Ყველას გელოდებით, ძვირფასო ჩვენო თანამოქალაქეებო, ყველას გელოდებით, ხვალ შვიცაზე, ბატონ ბიძინა ივანის სულთან შეხვედრაზე. გორში დილიდან ქართული ოცნების ლიდერები მხარდამჭერებს სხვანდელ აქციაზე ეპატიჟებიან. Ჩვენ თვითონ თავად ხედავთ რა სიხარულით გვართმევენ ამ გაზეთებს და რა სიხარულით გვეგებებიან. გორის სადგურსა და ბაზარში კოალიციის ლიდერებს ადგილობრივები ინტერესით დახვდნენ. ადგილზე როგორც მათი მომხრეები, ასევე საპირისპირო აზრის მქონე ცხოვრებლებიც იყვნენ. არაფერი, აი მაგ სიტყვის მერე საერთოდ აღარ მაქვს სურვილი რომ იძახით რომ ქართველებმა დაიწყეს ომი. არ დაუწყია ქართველებს, მანამდე მჯელოდა თქვენ, ეხლა აღარ ამჯერებს. ივანიშვილი ნავი რაღაცებს ცდილობს და თუ გაიმარჯვებს, კარგი იქნება. ლიდერებმა მოსახლეობასთან შეხვედრისას კარალეთის ინციდენტიც გაიხსენეს. ადგილობრივების თქმით, გორში შიშის ფაქტორი მაღალია, განსაკუთრებით კი კარალეთის ინციდენტის შემდეგ. თუმცა ლიდერები მიიჩნევენ, რომ სწორედ ამ ინციდენტმა მოსახლეობაში შიში გადატეხა. შიშის ფაქტორი ყველა მაგალითად, ყველას ეს შეიძლება, სულაც, იმიტომ რომ ასოცი რამები ხდება. მთავრობის ყველაფერი შეუძლებს, მოიდო მეურეთ აღარ. ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა ხდება ძალიან დიდი იმედით და გამოხატავს სურვილს სადა ყვალ ერთობაში მონაწილეობის მიღებისა ქალაქ გორში მინდა გითხრათ რომ არის გატეხილი ბოლო სოფლებში სადაც ხალხი არ გამოდიოდა ქუჩაში იქაც იგივე განწყობა იყო როგორც კი ვიცხებდი დეზოეზო სიარულს ყველა იყო აბსოლუტურად ერთ აზრზე აი როგორც 20-დან ერთი კაცი გამოვიდოდა რომ ეს იყო და შვილო რა ვქნა მე არც ერთი მთავრობის იმედი არ ამაქვს რომ მიშას მომხრა პრაქტიკულად არ დამინახე აი მოსკიდული ადამიანების გადორ იმის გამო რომ გორის მუნიციპალიტეტმა ქართულოცნებას ცენტრალურ მოედანზე აქციის გამართვის უფლება არ მისცა, შეკრება ხვალ 19 საათზე კომბინატის დასახლებაშია დაგეგმილი.